მაგალითად ვინც გთხოვა რომ მოხუცია და შემიძლიაო წამოვიყვანეთ ის სხვას რა თუნდა თავად მოვლენ. ეს სენი მოხანია და მოვლენ. ვიცი რომ ჩართული გაქვს. არა, ხო, არა, ვიწერ თორე კომენტარი მინდა თქო გითხარით. ზოგმოთ თვითონ ისურვა თუ დამეხმარებით მიმიყვანეთ და მოვიყვანეთ ახლა მოხუცია. თან ყველა ხოვერ იქნება გარკვეული რაოდენობა არის ხოთისა და რაოდენობა არის მოხუცებისა გარკვეული. ყველას ვერ შეავს. ვინც მწოლი არია, ვინც ვისაც ოდნავ შეუძლია სიარული, იმას მიმეხმარეთ უბრალოდ.